შიოლაშვილი რელიგიური თვალსაზრისით და სოციალურად ეს არის მეძავი ქალი. იცით რამდენთან განქორწინება გააკეთა მან? სააკაშვილთან ცოტა ხანი დაქორწინდნენ, ედუარდასთან ეს ქორწინება გაგრძელდა 9 წელიწადი. მერე განქორწინდა, ესე იგი, დავიწყებთ რა, კომუნისტ შევარდნაძესგან დაქორწინდა, მერე განქორწინდა და დაქორწინდა ზვიად გამსახურდიასთან. განქორწინდა, ისევ დაქორწინდა შევარდნაძესთან. განქორწინდა, დაქორწინდა სააკაშვილთან, განქორწინდა, დაქორწინდა ბიზნესთან. ახლა მითხარით ეს მრუშობა არ არის? და გონიათ ვაჭარბე? და ვინც ეს არ იცის, რა ვიცი, აი რატო უნდა გამიბრაზდეს? ან რატო ებრაზობ ამაზე მეარმესებს? კლავან კაც, იქნებ შენზე მაგრამ იყვარს ეს როგორც ცოდვილი ადამიანი. მე გეუბნები რომ ეს არ არის ქრისტიანი და ვარგინე ეს გაიგო, შენ ქრისტე გიყვარს თუ ესა? და ქრისტეს თვალებით რომ დაინახავ ანკა შეგეცოდება. და სანამ ეს დიქტატია საქართველოში, ჩვენ ჭირი არ გამოგველევა, არა, არა. ჩვენი ჭირი არის აი ეს მართლმადიდებლობა და თუ რატო დაჭირდა ღმერთს მე ეს არ ვიცი. ისუშვებს ხო ამას რა?